მოგესალმებით ჩემო ტკბილებო. ეს არის ტესტ ვიდეო. ძალიან მაინტერესებს. როგორ ჩაიწერს ხმას ჩემი მიკროფონი? დღეს არანაირად არ მომეცა შანსი. მაგრამ ელემენტარად რამე გამეკეთე მინა, ჩამეწერა, გამეტესტა. დღეს მქონდა ერთ-ერთი ყველაზე გადარეული დღე მოულოდნელობებით ახსოვსე. ორწიანი ყავა, რომელიც დაიყვარა. ძალიან გამძლეა. შებოლი სოსი. გაიწვიმს. არ ვიცი, ადმისმის თუ არა. მოვიტანე ბევრი სხვადასხვანაირი საჭმელი. იმისთვის რომ გავიგოთ როგორ ისმის ხმა. მშია. აი, ფერი ამ კონდა საფში. საერთოდ. ნახოთ. ნახოთ როგორ ისმის ჩიფსის ხმა. ვიღიდა ტელეფონზე გადამყვანი. ანუ ვიწერ ტელეფონით. ჩიფსებმა გამიტაცა. ასევე გვაქვს ბურბუშელა. ბავშვებო, ეს არის ტესტი ვიდეო. ნუ იქნებით მკაცრები. ან არ უნდა გადამეღო. ან უნდა ყოფილიყო ეს. დამერსვამ ჯობინე. ასე ვაგმოთ. ფეიქო, ავთვის ვიყვარ.
Nem jó aztán. Olyan túl csángol is van. Zángál is mi van, amit a csámon csinál. Hanna, hogy tudtkívim. Tudtkívim. Nekes az a zán. Lenni pozim. Nagyon sok te bezán. Pecsenye. Nem gondi. Most adtam ilyen műtét, ne bár viszont szerintem te alatt felvenni. Tehát viszont szerintem most jól jön. Végülem lassan. Mi gazit hívim. Áren. Ez mint a gulag sérelem, szóra. Rosszan nem aludtam. Aha, ne hadd. Háluban. Vagy igazak, igen. Vagy háluban. Várjam. Nem. Ez is oda van. Több több, mint a bacán. Tartom. Hogy szállni? Mit is fédít? Már ez még egy szűrt a kismesit. Utka beszél. Azt is szóli meg. Ez videó komputerség a David Andrássev Heda. Basz, ez mósz mire. Meg az így nem a.
ძალიან მიყვარს მას შებოლილი სოზისი მონადირული. ძალიან მწვავე მიგოპია. ზოგი ძალიან მწარეა ხოლმე. ყველანაირი მაქვს სოსი. ეს შემწვარია. ჩავლებული იბერია. ეს კიდე შებოლილი. მე შებოლილი უფრო გემრიელია. ამ სოსი ვიყავთ. მე მყავს ივერია. ძიან სოსები დედარ მიყავს. უმეტესობა მაგდანი კაი არაა და კაი რომელიც აიგენ სიზარ მოწოთ. ეს ბულბუშა ძალიან გემრიელია. გოგოებისა და ბიჭებისა. ბიმბო. აღარ ვიცი რა შევჭამე ნიკოლი. ეს ჯერ არ ახმე ნიკოლზე. ახლა შემიძლია ასევე ფორმატის გადავიღო. საინტერესო ეს ხმა თუ ის მისოცალ ყლაპა. ეს ცისული მოხდა ხო? თუმცა თქვენ ამ ვიდეოს ნახავთ ხვალ დღეს ვერა. დღეს მან დავდო უშინდელ ვიდეო. პატარა პეტლიჩკა მიკროფონის გადაღებული. ნალექიანი ყავა მოვადუღან და ნახევრამდე და დავასხირძე სოფლის ნაღებიანი. ისეთი თემრიელია. საერთოდ დაჭირდება შაქარი. მოდი ბოლოსკენ. და ჩავკბი ჩავკიტოს. ხვალ ვიყიდი რამე კარგს და გადავღებ პირველ მუკბანგს ზაი ტესტური რაც მქონდა ზახში იმეებით მრავლ მაინტერესებდა კიტრის ხრაშუნი ჩიფსის პეჩენია ბურბუშელა სოსისი მაკარონი ყავა ანუ მაინტერესებდა როგორ ჩაიწერს ამ სხვადასხვა ხმას
თან მედია ჩაიწეს, მაგრამ ამ გადამყვან სახლობ წეს და ძალიან საშინელი გასის განუყიდა რომ ახსენდება ბზ მოძქვის. მას სხვა ვარიანტი არ იყო. იქ ახლო-მახლო დაწავედი ვაქსალზე და იქ ახლო-მახლო მარტო ეს ერთი იყო. ვფიქრობ ახლა ცოტა ხმა დაბლა უნდა ვისაუბრო ხოლმე. მას არ მიყვარს ხმა მაღლა ლაპარაკი. მაგრამ ახლა როცა ასეთ მიკროფონი მიწასწი. ალბათ ძალიან ხმა მაღალი გამოვა. ამიტომ ცოტა უნდა დავუწიო ტემპს. ვისწავლით ყველაფერს, ვისწავლით ყველაფერს დავამუღავნით. ერთად ყველაფერს შევძლო. კარგი მიკროფონი გვაქვს. ნელ-ნელა ასე. ყველაფერს სუპერ გვექნება. სუპერ, მე რა თქმა. თქვენთვის შემოტკბილებო. ძალიან მიყვარხართ. კოცნი, გეხვებით. Сейчас посмотрю, какой я хмак. Тогда мне цвет комментариев. Залим, пожалуйста.